შეკრების მიზეზს. ზვიაც გაუმარჯოს. გაუმარჯოს. იცი რა? ეს კაცი რო არ ყოფილიყო. მე დღეს დედამიწაზე ყველაზე უბედური კაცი ვიქნებოდი. გმირები მარტო ომში არ იბადებიან. ჩვენთან ერთად ცხოვრობენ და სიცოცხლეს გულამაზებენ. ასე რომ ჩემო ზვია, ჩემო კარგო კაცო. გაგიმარჯოს. გაგიმარჯოს. ედაო, სამყაროს ვალამაზებ. შენ და შენნაირები, ხო? ასე. შენ და შენნაირები. გაგიმარჯოს, კარგად იხავ. მადლობა. ზვიადე. სიმართლე გითხრა, შენი გმირობის ამბავი ეხლა გავიგე. გარდა ამისა, ისედაც იცი, რომ ჩემი ძმა ხარ. შენ ერთ გულიან ადამიანს მეორეს არ ვიცნობ ძმაო, მე და ძალიან მიხარია და ვამაყობ, რომ შენი სახით ესეთი მაგარი ძმა მყავს და თანამშრომელი. აი, თანამშრომლობისა რა გითხრა ჩემო კობა, მაგრამ ძმა და მეგობარი კი? კარგი რა, ყველაფერი კარგად იქნება რა. გაგვიმარჯოს. იმედია. მაგრა იყავ. გაგიმარჯოს. ბიჭო, ჩემი საქმე შეიძლება არ იყოს, მაგრამ სამსახურში ამ პრობლემები გააქვთ? არა. ნუ უბრალოდ ამ ეტაპზე სამსახურიც არ გვაქვს. ზვიადისგან ვიცი, რომ რაღაც საამქრო გქონდათ და ავეჭს ამზადებდით, ასეა? კი, წლები. ნუ შემდეგ გაფართოვება გადავწყვიტეთ. შემდეგ გავყიდეთ. რა ვიცი, მოკლედ რა. გასაგებია. აი, დღეს სწორედ მაგაზე ხვდებოდით, რომ რაღაც ახალი გეგმა მოგვეფიქრებინა. კი ბატონო. ანუ ავეჯის კეთება შეეშვით? კლიენტები ხო ყავდათ? ყავს. ეხლაც რა ვიცი, დღე არ გავა, რომ რომელიმე მათგანმა არ დარეკოს. მაგრამ რა ვიცი, ტერიტორიაც აღარ გვაქვს. მასალებიც გაძვირდა. მოკლედ რა ვიცი, ვიფიქრეთ, რამე სხვა ხო არ დაგვეწყო. გასაგებია. მოდი, ჩვენ ჩანაფიქრის განხორციელებას გავუმარჯოს. გაუმარჯოს. ჩანაფიქრებს. მადლობა ნიკა ექიმო. შეიძლება? მოდი და მოხურე კარი. ჩაკეტე თუ გინდა. რა მოხდა? აი მე იმდენი პაციენტი ყავს, აღარ შემიძლია, უნდა გავიარო. რას იზა უყვართ პაციენტებს სიმპათიური და ჭკვიანი ექიმები? მართლა? კოლეგები რას ფიქრობენ? რაზე? სიმპათიურ ექიმებზე. არ ვიცი, ვიკითხავ. კაი, მე მაშინ გამოგებია. იცი რა მინდა კითხო? პაციენტი როა შენი ლომიძე? ხო. გამოუწერე დაჭიმოები? კი, ოღონდ ცოტა მერე. დაიწყე უკვე? არა, ანთება აქვს გაქანებული, რას დავიწყებდი. უბრალოდ თვითონ მითხრა რა ნიკამ გამომიშვაოდა. აი მე 10 ჯერ გავუმეორე მართლა, რომ მე ჯერ იქ მყესი მოირჩინე თქო და მერე წადი თანდასთან. საშინელი პაციენტი არასდროს არ გისმენს. აი იგი არა დედა ჩემი არ მისმენს. უარი თქო მასაჟებზე, აღარ მინდა. ნუ აღარ ტკივა ალბათ და დაანებე თავი. უი, მართლა როგორ არის? კარგად. მაგაზე მეც მინდოდა შენთან მელაპარაკა, რაღაც ბოდიშის მოხდასავით მინდოდა. რაზე მებოდიშები? არაფერი, რაღაცა ისე რო იყო, მეთქი არ ეგონოს თქო, რომ შენ რა იყავი, მაგიტო იყო. პირიქით ძალიან შევწუხდი, ადამიანი ვერ იყო კარგად და ჩემს გამო მოუწია სუფრასთან ჯდომა. ხო, დილას მაგას მეუბნებოდა, რომ რაღაც თამთას დროს დამემართავ. კაი, რა მართლა ძალიან კარგი იყო თქვენთან. დიდი მადლობა თქო ჩემგან გადაიცი. აუცილებლად. მამა შენი რა საყვარელი და მხიარული კაცია. ორივე საკოცე ჩემგან. ცოტა მშურს. რისი? ჩემი მშობლების. შენ როგორ წმენდა იმსახურეს? და წავიდე. ძალიან მაგარი ადგილია, ხო? რა? კარგია, ხო? კი,
კი, თუ არ დავყრუდები. არა, 2 წუთში მიეჩვევი ზუსტად. მოდი დავჭრეთ. რას დალევ? რავი, წვენს. კარგი მარიამ, ნუ მაგიშებ რა, რა წვენს? წვენს გიყიდი აქედან რო გავოთ სუპერმარკეტში. ეხა მოდი რამე ძლიერი დავიოთ, ხო? აი, უკაცრავად, 1 წუთი. გამარჯობა გოგოებო. გამარჯობა. როგორ ხართ? მიმტანე ყურადღებას რო გაქცევდეს, უფრო კარგად ვიქნებოდით. ეხლა მივალ ბართან, რას დალევთ? არა, შენ იყავი. მარიამი ძლივს, წამოვიყვანი აქ. არ მოიწონოს ყურადღება მიაქცია და მე მოვიტან ყველაფერს, ხო? არ გიყვარს ხმაურიანი ადგილები? არ ვიცი, შეიძლება მიყვარს, მაგრამ არ დავდივარ ხოლმე. უბრალოდ ამისთვის დრო არასოდეს მაქვს. თავისუფალი დროის გამონახვა ყოველთვის შეიძლება. თუ სურვილი გაქვს, რა თქმა უნდა. მართალია. თან თუ განწყობაც ხელს გიწყობს. ისე ხო, ცოტა სევდიანი ხარ. მართლა? ესე მეტყობა? არა და ძალიან ვცდილობ. მე რატო ვცდილობ? ნუ ვცდილობ. ადამიანი ისეთი უნდა იყო, როგორიც ხარ. სხვანაირად ვერ გაუძლებ. ხო და ვერ ვუძლებ. ვერც მე ვუძლებ და დედაჩემი უჟმურს მეძახის სახლში. მე უფრო შევარბილებდი და ვიტყოდი სერიოზულია მეთქი. იმას შეხედე. ჩვენ კოქტეილებზე რო წავიდა. დილას აღმოვაჩინეთ, რომ ძალიან ბევრ ჩემ მეგობარს იცნობს. მარტო შენ მეგობარს არა, მთელ თბილისი იცნობს. 5000 ფრენდი ყავს Facebook-ზე. მართლა? მე ალბათ 1-300 მყავს და ძალიან დიდი ხანია არაფერი დამიპოსტავს. მე საერთოდ არც მახსოვს, ოდესმე თუ პოსტავდი რამეს. რამე მინერალური მაინც გეყიდა რა, რომ ამოიყორე მუცელი. გისმენთ ბატონოვანო. კიდევ ერთხელ ნატრებ ბატონოს და ვიჩხუბებთ იცოდე. პირდაპირ ვანო დამიძახე რა, ეგეთი ბებერიც არ ვარ. რა ბებერი, 2 კაცი დაგვათვრეთ და თქვენ არაფერი გეტყობოდათ. კარგ ადამიანებთან ერთად როდესაც ვსვამ, მაშინ ავთრები ხოლმე ჩემო ზიად. დიდი მადლობა. მადლობის მოსასმენად არ გირეკავ ახლა. შენ მეგობარს უსმენდი. წეგან. ავეჯის ცეხთან დაკავშირებით. ერთი აზრი მომივიდა თავში. შევხვდეთ და განვიხილოთ, რა სიტყვა. სიამოვნებით. იცით, მე ხვალვე დაველაპარაკები ბიჭებს და როცა გეცლებათ შევხვდეთ. თქვენ დროზე მოილაპარაკეთ. მე მითხარით და თქვენთვის დროს სულ გამონახა. დიდი მადლობა. ჯერ აიცი რას გთავაზობ კარგია. მაინც დიდი მადლობა. ოქროს კაცი ხარ შენ, ოქროსი. აბა ღამე მშვიდობის. მშვიდობიანი ღამე თქვენც. ნახვამდის. გამარჯობა. გამარჯობა. მე ირინას მეგობარი ვარ. ვიცი ვინც ხართ, ისე კარს არ გაგიღებდეთ. მაგრამ ირინა არ გახლავთ სახლში. სადღაც წვეულებაზეა წასული. იცით, მე ვლადოსთან ვარ მოსული. მოგწანდით. ორი წუთი აქ დამელოდეთ. გელოდებათ.
კითხო როგორ ხარ თქო თუ პირდაპირ გითხრა რასაც ვფიქრობ. შენ თუ გონია ძალიან მაინტერესებს რას ფიქრობ? ძალიან ცდები. მაგრამ მოსული ხარ და თქვი რა გინდა? რაში დაგჭირდა ეს ყველაფერი? რატომ მოიტყუე რომ ვითომ შეტევა გქონდა? მე კაი მომატყუე, მაგრამ ექიმები არ მოტყუდნენ. ვიცი რა, გამოძიება ჩაატარე? არა. უბრალოდ მოსაკითხად მოვედი საავადმყოფოში. ექიმს რო დავილაპარაკე, ყველაფერი კარგად არისო. ცუდად არ ყოფილა. ჩემზე გითხრეს კარგად არისო? და შენც ეგრე ფიქრობ? არა, პირდაპირ მიყურებ და გშურს, ხო ჩემი? ხო მიხვდი რასაც ვამბობ. რაში დაგჭირდა მოტყუება? არა, მაგაში მართალი ხარ. შეტევა არ მქონია. მაგრამ ძნელი მისახვედრია. ირინა სახლში დასაბრუნებლად. ჯურას მიყურებ. მე ხერხემალი მაგ დაზიანებული, თორე ტვინი კი არა. თავიდან ვიფიქრე რომ შემეძლო ირინას გაშვება. ცოტა ხნით მაინც. მაგრამ ყოველ საღამოს როცა აგვიანებდა და ვფიქრობდი რომ შენთან ერთად იყო ამაზე ჭკუიდან გადავდიოდი. მაგრამ შენ ამას ვერ გაიგებ. შენი თელი ცხოვრების სიყვარული სხვა კაცთან წევს და შენ ვერაფერს ვერ აკეთებ. თავიდან ეს რო დამემართა და ირინა სიბრაულის თვალით მიყურებდა, ამაზე ვგიჟდებოდი. მაგრამ ახლა ვხვდები, რომ ერთადერთი რითიც შემიძლია ირინა ჩემთან გავაჩერო, ეს სიბრაულია. კიდევ ასჯერ რომ დამჭირდეს შეტევის სიმულაცია გავაკეთებ. გასაგებია? საქმიანი შემოთავაზება მაქვს თქვენთანო. მოიცა აღარ გააგრძელო რა. რატო? ვიცი ახლა რაღაცა ეს უცნაურად მოგეჩვენება, მაგრამ გიორგის სახლის გასაღები ხო არ გაქვს? არა, მან ეგრევე დაუტოვე როგორც კი წამოვედი.